How the West rocks. მოგესალმებით დილამშვიდობისა ყველას, GDS დილის მაყურებელს განსაკუთრებით მივესალმები და რა თქმა უნდა, იმედი მაქვს, რომ თქვენც გაქვთ განწყობა ვარჯიშის. მე და დათო დღეს ჯიმ ერთიდან შემოგთავაზეთ ფიტნეს კლასს, უნდა დავკავდეთ დილის აერობიკით, ასე რომ აგვყევით, არ დაიზაროთ. დათო, რა შევთავაზებთ დღეს? თავიდან გავხურდეთ. ხალხს ადგილზე ძუნძული გავხურდეთ, კი ბატონო. ადგილზე ძუნძული შესაძლებელია, ხტუნვა შესაძლებელია ლახტის გარეშე და ასე შემდეგ, ხო? ხო, მაგრამ თავიდან ჯობია კი ბატონო, მაშინ დავიწყოთ, რო არ დავკარგოთ. ხო, ეს გავაკეთოთ 20 წამი, 20 წამი გავაკეთოთ. 20 წამი თვითონ მოძრაობა. კი ბატონო. ტერფები დუნდულებს ფაქტიურად ეხება, ხო? დაჭიმულია მთელი სხეული. კი. ესე 20. და კონცენტრაცია ვარჯიშზე. ოპ. აჰა, ესე იგი ესე ვარსკვლავთ ხტუნვა, ხო? სარჯამფი. ესეც 20 წამი. კი, ოღონდ ტემპი არ დავაგდოთ, რომ გავხურდეთ კარგად. ამას ვაკეთებთ სამ სეტს. ანუ სამჯერ ვაკეთებთ? კი. სამ წრეზე მივდივართ. ესეც ჩვენი 20 წამი. გადავიდეთ ისე. ეს არის დილის ინტენსიური გახურება, ხო? კი. ეს ან მაგარ გაგვახურებს. აჰა. მაგის ზარდია. შემდეგი ჯარდისთვის. განზად ვიქნებით უკვე ყველაფერი. მე მგონი 20 წამი გავიდა? კი, წავიდა. გადავიდეთ. ათიც. აჰა. ძალიან მაგარია. მე ვგრძნობ როგორ ვირსები ენერგიას. შენ? ვარჯიშის დროს რადგან? კი. ყოველი სეტის მერე უნდა დავლიოთ ბევრი წამი. აჰა. ანუ ამის შემდეგ პაუზაზე ჯობია რომ წავიდე. პაუზაზე კი. დალიოს მაყურებელმა, ხო? კი, აუცილებლად. აჰა, ბოლო დაგვშადებსო. 20 და წავიდე. ერთი და იგივე ორ მოძრაობას ვაკეთებთ სამ წრედ. აქ ჩართულია ზურგი, ფეხები, ხელები. ყველაფერი აბსოლუტურად. როგორ ფეხები როგორ მუშაობს? ძალიან მაგრად წვივები, დუდულები, ხრები, პრესი და ყველაფერი აბსოლუტურად. ჩვენ რამდენიმე წუთში ესე შემოგერთებით, არ მოდუნდეთ განწყობა, არ დაკარგოთ და იყავით ხალისიანად, სანამ ჩვენ შემოვალთ თქვენთან ეთერში. Show ya how the West rocks. მაშინ ასე კიდევ ერთხელ შემოგიერთით, ეს არის მეორე ჩართვა ჯიმ ერთიდან, ეს არის დათო, რომელიც დღეს მეხმარება რომ აერობიკით დავკავდე, ასე რომ არ დაიზაროთ, იმედია განწყობა არ დააგდეთ და ჩვენთან ერთად უნდა ივარჯიშოთ. მოდი გადავიდეთ მეორე სეტზე. შემდეგი არის აჰა. ფეხების და პრესის. ფეხების და პრესის დატვირთვა. ესე იგი აერობიკი. წევთ ხელებს ზემოთ. წავიდა ადგილზე. რაც შეიძლება მაღლა, მუხლი. 20 წამი. კი. 9. 10. ახლა გადმოვდივართ. აი ხელები ესე. და მუხლი დაარტყე. ოპ. 20 წამი აქედან, 20 წამი იქ. 20 წამი მარცხენა ფეხი და 20 წამი მარჯვენა, ხო? აი მე ნუ აურია. ხო, რაღაც მარცხენა. ცოტა მოტანია. საკმაოდ რთულია. ერთი შეხედვით თითქოს არაფერია, მაგრამ და ავიდა ეს. ეხლა ისევ პრესის. ტუნვა. გადავიდეთ შემდეგზე. ისევ იგივე. ისევ იგივე, ეს სამი. ჰუ. ბოლოში სრულდება და ტექსტს დავაკეთებ. საკმაოდ რთულია. კონტროლებას უნდა. კი, აუცილებლად. ძალიან მაგარია, მე ვგრძნობ როგორ მოქმედებს, როგორ ენერგიაზეა მთელი ორგანიზმი და მე მგონი ამ ჩემთვის საკმარისია და ძალიან მაგარი იყო. რამდენიმე წუთში. ერთი სეტი დაგვრჩა, მაგრამ სადემონსტრაციოდ და ეთერისთვის ეს საკმარისია. ასე რომ იმედია მაყურებელი არ მიწყეს, კიდევ ერთი სეტი თქვენ გააკეთეთ და რამდენიმე წუთი დაგველოდეთ, რომ კიდევ შემოგიერთდეთ რამდენიმე ახალი ვარჯიშით. გილამშვიდობისა კიდევ ერთხელ შემოგიერთდით ჯიმერთიდან, ამჯერად ბოლო ჩართვაზე ვართ, მე და დათო ისევ თქვენთვის ვარჯიშობთ. იმედია რომ არ დაკარგეთ განწყობა და არ დაგავიწყოთ რომ მე ისევ თქვენთან ერთად ვარ, რა თქმა უნდა დათოსთან ერთად და ჯიმ ერთში, ასე რომ დღეს აერობიკას ვაგრძელებთ. დათო, რას ვაკეთებთ მესამე ჩართვაში? ჩაჯდომებს, ოღონდ ცოტა განიერთებთ და ვარჯიშებთ და დუნდულებთ. კი ბატონო, წავიდა. ხო. წავიდა. ესეც სეტებში ვაკეთებთ ამას. 20 გამეორება, 20 ჯერ ესე ჩავჯდებით, 20 ჯერ ცალკე. კი ბატონო. დავიწყოთ ესე იგი? დავიწყოთ, ხო. ჩაჯდომისას ხელები ესე გავიდანოთ. ოღონდ აი რო ჩაჯდები დააფიქსირე. კარგი. აი მე უნდა იგრძნო და აქ უნდა იგრძნო. 20 ჩასვლა, ხო? კი. ეს არის. საკმაოდ ინტენსიური აერობიკა გამოგვივიდა. წინა ჩართვაზე ლამის იატაკზე აღმოჩნდით ორივე. და კიდევ ერთი სეტი ვალად დაუტოვეთ მაყურებელს. ერთი ლიტრი წყალი ეგრევე. ხო. ჩავუშვი. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია რომ აღვიდგინოთ. 9 და სიფრთხილე. 10. ეს ეხლა ცალკე ჩართვა. ხო. ეხლა ცალკე. გადავდივართ წინ. 10 აქეთ. 1. შენ მეორე ფეხზე. აჰა. ცალკე ფეხში ხო? კი. აქ ხელები როგორც გვინდა? ხელები კი როგორც გვინდა შეგიძლია. თუ ინერციას მოგცემს წინ? კი, აქ წონასწორობის შეკარება ცოტა რთულია. ხო. ხელები. მით უმეტეს ამდენი ინტენსიური ვარჯიშის შემდეგ? კი. განსაკუთრებით. ორი აღარ გემორჩილა. კი, ნამდვილად. ესეც 10-10. კი. რო 20 მისვლა გამოგვივიდეს თვითონ. ჯამში. შემდეგ ისევ. მე გავერთე და აღარ ვარ. 10-ია? ხო, ეხლა ისე. და ისევ ის. კი. 1 2 მე პირადად. მეც. მაგრამ რა თქმა უნდა არ ვნებდებით, ვიცი რომ ძალიან დატვირთული ხარ, ვიცი რომ ეს შენთვის არაფერია, თუმცა მაინც ყველაფრისთვის ენერგიებია საჭირო, რაც ზოგჯერ ინსტრუქტორსაც უჭირს ხოლმე. ინსტრუქტორიც ადამიანია. ჩვეულებრივი ადამიანია. ესეც 20. და შემდეგი. და ისევ ეს. წინ ბუქნი. დღეს პირი მართლაც შევასრულეთ. კი. ყველაფერი. იცი რა, მოდი დანარჩენი 20-მდე დაუტოვოთ ჩვენ მაყურებელს, იმიტომ რომ ჩემი ეთერი იწურება. და დავამშვიდობოთ და შენ ძალიან დიდი მადლობა გმინდა გითხრა ყველა იმ ჩართვისთვის, რომელიც ერთად გავიარეთ და ძალიან ბევრი საინტერესო და შემეცნებითი რამ ვასწავლეთ ჩვენს ფიტნესის მოყვარულ მაყურებლებს. ასე რომ ძვირფასო მაყურებელო, გამშვიდობებით, ჩვენ ყოველდღე შევხვდებით დილით, GDS დილის პირდაპირ ეთერში, ალექსანდრეს ფიტნეს კლასები არ გამოტოვოთ არავითარ შემთხვევაში. კარგად. Show ya.